2001 წლის 19 ოქტომბერს ყველაფერი შეკურსულად უკვე მთავრობის სხდომას ვთხოვე, რომ ჩამოსულიყო მთავრობა, ჩამოსულიყო ქუთაისში და მთელი რიგი წინააღმდეგობები წარვადგინეთ ქვეყნის განვითარების და საავტომობილო ქარხანაშიც კი ჩავატარებინეთ სხდომა, რომ საავტომობილო ქარხნის მომავალი განსაზღრულიყო სწორად და მერე იყო მესხიშვილის თეატრში შეკრება, რომლის უკან წარწერა ასეთი იყო: კრიზისმა კრიტიკულ ზღვარს მიაღწია, ასე ცხოვრება აღარ შეიძლება. აი შევარდნაძემ რომ ითხრა, რომ ამას რო ვკითხულობ, ახლა ჯობია უკან მივბრუნდებო და ნუ პრაქტიკულად ეწყინა, რომ ასე წარწერა იყო. მე მას ვუთხარი, რომ მდგომარეობა გაცილებით უარესია თქო. მე ხმამაღლა ვამბობ, ეს გამოსვლა პირველ არხს აქვს, ტელევიზიებს აქვთ. ქუთაისში როგორც გითხარით, ტელეკომპანია რიონი დაწვეს, იმიტომ რომ იქ იყო ყველაფერი ეს შენახული. გამოიტანონ ის და რა მოხსენება მაქვს იქ გაკეთებული, სადაც სრული ანალიზი კეთებ, ეს მე კი არ ვაკეთებდი მარტო, მე მეცნიერებს ვექნობოდი მაშინაც. და სამწუხარო ის იყო, რომ მოსახლეობამ არც იმერეთში, სამწუხაროდ ბევრმა ქუთაისშიც და საქართველოში არ მოისმინეს, რას ნიშნავს იმას კრიმინალიზაცია. მე კარგად იქ უფალმა როგორც რაღაც მათქმევინა, რომ ტერაქტი სახელმწიფოზე, ტერაქტი საშიში ჩემზე კი არ იყო მაშინ. ეს იყო ტერაქტი სახელმწიფოზე რაც ხდებოდა.